Sahelita mamisata, da, disata, da, sulisat, vinisata, centanaz met. Dres, cent, dres, astolot, vinda Ambrosi Helaias, senebas, da, unda agnișat, visi, huatli. Ise dros, mulția, mas, bohuat, evaroc, adza, sabedist, era bovlene, bihte, buda, sakartolos, da, misi, tamok ide buleba. Sakartvelos eklesiis admi unda gamoxatuliqo gansakutrebuli ase vtkvat sakhit da es man agasrula man daitsa sakartvelos ghirseba kartveli eris ghirseba da sakartvelos eklesiis ghirseba tavisi memorandumit romelits man gaagzavna es საერთაშორისო თავყრილობაზე, რომელსაც ჰქონდა პრეტენზია, რომ მსოფლიოში წესრიგს დააყარებდა. ჰქონდა გულწრფელი, ასე ვთქვათ, ნდობა ამ ახალი სტრუქტურებისა ხალხს, რომ მართლა კანონიერება დადგება მსოფლიოში, რომ აი ახლა ერთა ლიგა ყველას უშველის და ყველას, ესე იგი, თავის ადგილზე დააყენებს, რომ ვერავინ ვერავის ვეღარ დაიპყრობს, ვერავინ ვეღარავის ვერ გაილაშქრებს უსამართლოდ, ვერავინ ვერაფერს გააკეთებს და აი სწორედ ასეთი შემართებით და ასეთი დამოკიდებულებით იყო მთელი მსოფლიო. რა თქმა უნდა, წმინდა ამბროსისაც ჰქონდა, ესე იგი, კეთილგონიერების და ვთქვათ სიმართლის მხარდაჭერის იმედი, როდესაც მიმართავდა ერთა ლიგას, რომ აი საქართველო არ არის თავისი ნებით, ასე ვთქვათ, რუსეთის ფლობელობაში შესული, რომ აქ მოხდა უღმერთო ათეისტების შეჭრა საქართველოს ტერიტორიაზე, რომ ეს იყო არა ქართველი ერის და ქართველი ხალხის ნებით, არამედ ეს იყო, ესე იგი, პრაქტიკულად ოკუპაცია ქვეყნისა და ანექსია და ამის შესახებ განაცხადა საქართველო. Da, ის რომ საქართველოს ეკლესია იყო დათრგუნული, რომ მას ჰქონდა ფაქტიურად, ესე იგი, აყრილი პატივი და ყველანაირად ცდილობდნენ შევიწროებას ქართველი მოსახლეობისა, სარწმუნოებრივ შევიწროებას, ამის შესახებ ცხადად განაცხადა მან. Რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო საერთაშორისო საზოგადოების წინაშე საქართველოს მდგომარეობის განცხადება. Თუმცა რაიმედებიც ჰქონდა ვინმეს, იქიდან ისეთი შეწევნა იქნებოდა, რომ ჩვენ საქართველო გადარჩებოდა და აღარ იქნებოდა, თქვათ, აი იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც, 60 წლის განმავლობაში ეს იმედები არ გამოცხადა და ნუ მას ძალიან მძიმე ცხოვრება მოუწია. Უკვე ამ მემორანდუმის შემდეგ სულ ყოველდღე დევნაში იყო. Კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი წმინდა ამბროსის თავის ღვაწლისათვის და იმ მაგალითისათვის, როგორ უნდა ვიმოქმედო ჩვენ სწორედ იმ ვითარებაში, როდესაც აი ასეთი შეჭირებული მდგომარეობა გვაქვს და ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება ერთმანეთს და საერთაშორისო პარტნიორებს, რომ ჩვენთან მიმართებაში ისინი ღირსეულ პარტნიორთან ქონდეთ საქმე და ღირსეულად გვექცევდნენ და ღირსეულად გვცნობდნენ ჩვენ. ეს არის მთავარი და ამას უნდა მივახციოთ, რომ ჩვენ ვართ ღირსეული ქვეყანა, ჩვენ გვინდა ღირსეული ურთიერთობა ყველასთან, მათ შორის რუსეთთანაც. იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ყველასთან ქონდეს ურთიერთობა, შენ მეზობლებთან არ ქონდეს. Თუმცა ეს უნდა იყოს სამართლიანი ურთიერთობა და ამისთვის ისევ ღირსეული მთავრობა უნდა იწოდეს. Ჩვენ უნდა ვეცადოთ ერთად ყოფნას, უნდა ვეცადოთ ღირსეული ქვეყნის შექმნას და ჩვენ უნდა ვეცადოთ ეკლესიისა და ქვეყნის ხელისუფლების და ხალხის ერთიანობისკენ სვლას და ეს არის გამოსავალი და
Mertva mokces, zala mokces, shvidoba mokces, gamdzleoba drevandom, gansakutrebul vitarebashi da, ola zala, romelic are tnuli zala kvernisa, mertva alagmos, da mertva zala mistes ersatvis sam shvidoba. Dagotsat mertva, chventan azmet. Tazarchi Shekrabilis Asuliero da Saero Pirebi Mortsmuneebs Dghevandel Dghesulotsavnen da Sruliat Sakartvelos Tsminda Ambrosi Aghmsarebel Savedrebnen. Sruliat Sakartvelos Ulotsav Dghevandel Dghes Sheetsios Tsminda Didi Patriarkhis Ambrosi Khelias Khvatsli Misi Lotsva Kurtkhevis Madlit Ghmertman Gaantlianos Chvenieri Khristeshi da Soret Ayem Sulieri Gaertianebis Shemdeg Mokhteba Chvenieris Iberis Gaptsqineba. Ulotsav Sruliat Sakartvelos Tsminda Ambrosi Aghmsarebulis Khsenebas Chvens Eklesias. Do cartul sulotsav, tidi amisi voza chveni eklesiis chven kvernis inashi da adoba gmesum chven vitsevseb mis im adgilze moghatseoba saidanas man daiqo moghatseoba da misilotsvit misi meokhebit meto daosus chveni eklesi da amshitos chveni kveqana da kidevet khelotsav sulia sakartvelos mogilotsavt qvelas dghevandel dghes dghes aris ambrosi aghsareblis khelaias khsenebis dghe Da, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება ჩვენი ერისათვის, რომ აი ასეთი დიდი წმინდანი იყავს ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას, როგორც არის ამბროსი აღმსარებელი. Რა თქმა უნდა, ის საოცარი სიტყვები, რომელიც ამბროსი ხელაიამ ბრძანა, რომ სული ჩემი ეკუთვნის ღმერთს, გული საქართველოს, და ჰანძორი თქვენი იყოს, ურწმუნოებო, კომუნისტებო, როს თქვა. Მე მინდა რომ ეს სიტყვები ჩვენც მივაკუთვნოთ ჩვენს თავსაც და მინდა ძალიან დიდად რომ ჩვენი სულიც ეკუთვნოდეს ღმერთს ჩვენი გული სამშობლოს ეკუთვნოდეს და სხეულისთვის რომელზედაც ძალიან დიდად ვზრუნავთ რომ ჩვენმა სხეულმაც იგრძნოს მარხვის მადლი სინანულის მადლი რომ სიხარულის აღდგომა გაგვთენებოდეს ულოცავ საქართველოს ჭყონდის ეპარქია მთლიან საქართველოს ქართველის წმინდა ამბროსი ხელაიას მადლიერებს და ფარავდეს საქართველოს აძლევებს და მთლიანებს ასევე სრულიად მართლმადიდებელ საქართველოს ულოცავ გენერალური პირობა იყო თავის როგორც პიროვნება და როგორც სულიერებაში ის ზეაღმატებული ყველაზე მამა ამბროსი ამ სოფელში არის დაბადებული და აქედან წამოსული დიდი მადლია ამ ტაძარში საერთოდ და თელს მარტელში გილოცავთ ყველას ამ ღირსე შანიშნავთ დღეს ფარავდეს мама ამბროსი ხელაიას მადლი. დღესვე წმინდა ამბროსი აღმსარებლის სახელობის სულიერებისა და კულტურის ცენტრის ეზოში გაიმართა დღესასწაულისადმი მიძღვნილი ღონისძიება, რომლის ფარგლებშიც სკოლის მოსწავლეებმა და ადგილობრივმა ფოლკლორულმა გუნდმა სიმღერები შეასრულეს და ლექსები წაიკითხეს. შეხვედრის ბოლოს მიტროპოლიტმა სტეფანემ დამსწრე აუდიტორიას სიტყვით მიმართა. ღონისძიების მონაწილეები დალოცა და მორწმუნეებს დღესასწაული კიდევ ერთხელ მიულოცა. ეცადეთ რომ სწორი დამოკიდებულება ქონდეთ ღმერთთან. გინდა სცენაზე გამოდიოდე, გინდა ეკლესიაში დადიოდე, გინდა ურთიერთობდე ერთმანეთში. არ დაგავიწყდეს, რომ ღმერთი მაღლაა და ყველაფერს ხედავს. ვირას სულით მოქმედებს და ვირას აკეთებს, ყველაფერი ჩანს. ამიტომ წმინდა ამბროსის დღესასწაულია დღეს და მე მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. მე მინდა გითხრათ, რომ წმინდა ამბროსი აღმსარებელი იყო ადამიანი, რომელმაც არ უღალატა თავის სარწმუნოებას და თავის ერს და ბოლომდე დაიცვა ღირსება ქართველი ერისა, ღირსება საქართველოს ეკლესიისა. დღეს ჩვენ აი ამ სიტუაციაში, რომელშიც ვართ, კვლავ გვიწევს დაცვა საქართველოს ეკლესიისა და ქართველი ერისა. საქართველოს კვლავ უტევს კვლავ ყორნები, რომლებიც არიან არამხოლოდ რუსეთში, არამედ სხვა ქვეყნებშიც და საქართველოსიც შიგნით, რომლებიც შიგნიდან ცდილობენ, რომ საქართველო დააქუცმაცონ, დაანგრიონ, ეკლესიაში განხეთქილება შემოიტანონ და საქართველოს ეკლესია, როგორც მოწინავე ბასტიონი ქართველობისა და
და ამავე დროს მოწინავე ბასტიონი ძველი სულის ცხონებისა. საიტკენაც უნდა მიესწრაფოდეთ ქრისტიანები. აი ეს ეკლესია უნდათ რომ წაბილწონ, დასინონ, განხეთქონ რაღაც სხვადასხვა ესე იგი მიმართულებები შემოიტანონ და იჩხუბონ ყოველ წუთში საქართველოს ეკლესიასთან მიმართებაში, ამისთვის დგავენ შოუებს ტელევიზორში, ამისთვის გამოდიან ცრუგველები და ცრუგველთავრები საქართველოს ეკლესიის საწინააღმდეგოდ და დგავენ შოუებს, რომლითაც საქართველოს ეკლესიას ეწინააღმდეგებიან, საქართველოს აყენებენ მუხლებზე სწორედ, რომ აი აქ არ უნდა დადგე მუხლებზე, აქ უნდა გამართული და ლოცულობდე და უნდა დაიჩოქო, როცა ღვთის წინაშე დგახარ და მტრის წინაშე არ უნდა დაიჩოქო. ეს არის განსხვავება. ახლა ერთ ამას კიდევ გეტყვით. დღეს ჩვენ რუსეთის წინააღმდეგ ვიბრძვით რუსეთის პრეზიდენტის გინებით და შარვალ ჩახდილი ცრუ ვაჟკაცების საზღვარზე გამოსვლებით. ეს თუ არის დამოუკიდებლობის ბრძოლა და ეს თუ არის რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ ბრძოლა, რაც გინდათ ვითხარით. მაგრამ მე ეს ვერ გამიგია, რამდენად არის ეს საქართველოსთვის საჭირო და კარგი. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ საქართველოსთვის და პირველ რიგში ჩვენი სულებისთვის. და ჩვენი სულები სწორედ მაშინ ცხონდება, როცა ჩვენ უფლის წინაშე სიმართლით ვიცხოვრებთ. არა ცილის წამებით, არა ურთიერთ შეურაცხყოფით, არა ერთმანეთისადმი შუღლით. მეორეს გეტყვით. ჩვენ რუსეთთან დამოკიდებული, სულ რუსეთზე ლაპარაკი და ახლა თავისთავად გასაგებია, რომ ამბროსი აღმსარებელი იმ მომენტში გამოდიოდა სწორედ იმ ძალიან რთულ ვითარებაში, როცა საქართველოს დაპყრობა უკვე მომხდარი ფაქტი იყო და მას უნდა ეს ყველაფერი გაეტანა საერთაშორისო ასპარეზზე. თუმცა რა გააკეთა ერთა ლიგამ? შეშფოთდა და დაამთავრა. და ჩვენ კიდე დავჭით ისევ იმ მონობაში, ხო? მერე ისევ ქართველებმა მოვინდომენ და ისევ ქართველებმა შევძელით, ისევ საქართველოს დამოუკიდებლობა მოუპოვეთ. და ამ რუსეთს სწორედ ღირსეულად უნდა დაუხდე და არა გინებით მისი პრეზიდენტისა, არა შარვალ ჩახდილით გომით საზღვარზე. ეს არის ზუსტად. და ჩვენ ღირსება უნდა დავიბრუნოთ ხალხო. ჩვენ მარტო ლაპარაკით აი ესეთ რაღაცეებზე და ვითომ და მაგრები ვართ და რაღა ერთმანეთს ვეჭიდავთ და ერთმანეთს ვებრძვით. და ჩვენი ღირსება ვერ დაგვიცია ელემენტარულ რაღაცაში. სიტყვა პასუხი არ შეგვიძლია ერთმანეთს რაღაცა ვკითხოთ და რაღაცა გავიგოთ. პასუხი ან რაღაცაზე ველაპარაკოთ ერთმანეთს ისე, რომ აყალმაყალი არ ავტეხოთ და წირაზე არ დავდგეთ. და მერე უძახით ვიღაცებს, რომ მოდით და გაგვაშველეთ და მოგვეხმარეთ. ვანგრევთ ყველა ინსტიტუციას, დავეტაკეთ ეკლესიას. და ახლა გვინდა, რომ ეკლესიის დანგრევით საქართველოს დამოუკიდებლობა მოვიპოვოთ და მშვიდობა დავისადგუროთ, მშვიდობა მოვიტანოთ ჩვენ ქვეყანაში. რა მშვიდობაზეა ლაპარაკი, რა დამოუკიდებლობაზე? სამწუხარო დღეს ისე დროში ვცხოვრობთ და ჩვენ სულ ამაზე გვიწევს ლაპარაკი და წმინდა ამბროსი ხელაი არის სწორედ ის ადამიანი, რომელმაც ჩვენ დაგვანახა სწორი მოქმედების გზა და ჩვენ ამ გზას გავყვებით და ჩვენი ეკლესია ამ გზას არ გადაუხოს. ჩვენ გვიკავია ძალიან მტკიცე პოზიცია სარწმუნოების შეურყნელობის მიმართულებით და ვინც იცის ეს კარგად უნდა გაიხსენოს, რა მდგომარეობა იყო კრეტის კრებაზე წამგზავრების საკითხებთან დაკავშირებით და რა პოზიცია დაიკავა საქართველოს ეკლესიამ ამ საკითხში. ყველამ უნდა გაიხსენოს მთელ მსოფლიოში პანდემიის გამო აღდგომის აღნიშვნა არ შეიძლებოდა და საქართველოს ეკლესიამ
adgoma agnishna rogot sheperiboda zogadat khtistinashe dgomas da erzezrunvas da es ase gagdzeldeba da nuravis nu ekneba ori azri sakartveloshi ganxetkileba ar daisheba da ar mokhteba amis garantias vadro qelas me rogot tqondideli mitropoliti da mere tsagerisa lentexis aseve imitom ro ჩაგერები და ლენტეხელებიც ძალიან მიყვარს, ისევე როგორც ჭყონდიდელები და მე ვიცნობ ძალიან ბევრ ღირსეულ ადამიანს ჭყონდიდის ეპარქიაში, რომლებიც არიან სწორედ იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც მე დღეს ვაჟღერებ. მერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიერეთ, დიდი მადლობა ორგანიზატორებს ამ ღონისძიებისა, მადლობა ყველა მონაწილეს, ბავშვებო, დიდი მადლობა და კიდევ ერთჯერ შევხვდები ჩვენ ხან კონცერტებზე, ხან სკოლაში და ხან რა ვიცი ყველგან. მეცვა დაგლოცით, გაიხარით. ძალიან ბედნიერი ვარ. ეს დღე ჩემთვის არის განსაკუთრებული. ვცხოვრობ იმ ეზოში, იმ ადგილას, სადაც მინდა ამბროსი ხელაია დაიბადა. განვიცდი დიდ სიხარულს. მინდა ყველაფერი კარგად იყოს მთელ საქართველოში. ყველა ხელაიას, ინჩხურელს ეწეოდეს მთელ საქართველოს უფლის ლოცვაკურთხევა, წმინდა ამბროსის ლოცვაკურთხევა. ბერი სილუან ათონელი ბრძანებს ქრისტეს მორჩილებასა და სიყვარულში არის მშვიდობაც, სიყვარულის თავდაბლობაც, მორჩილებაც. ყველა სათნოება მასშია თავმოყრილი და ღმერთმა ქნას, რომ ამ სათნოებებით შევძლოთ, შეძლოს თითოეულმა ქრისტიანმა ცხოვრება და ჯერა, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. Ულოცავ, რა თქმა უნდა, სულიერ საქართველოს მის უწმინდესობას, შვენი სინოდის უძვირფასოს მღვდელმთავრებს, სასულიერო დას, მრევლს, სულიად მართლმადიდებელ სამყაროს, მართლაც უდიდესი თვალსაჩინო წარმომადგენელი ქრისტიანობისა გახლდათ ამბროსი ხელაია. Da, სხვათა შორის მემკვიდრეობა აქვს ამ ეპარქიას ასეთი ძალიან ღირსეული და მაღალი სასულიერების, სასულიერო პირებისა. Da, მათ შორის ბედნიერი ვართ, რომ მეუფე სტეფანე ყავს ამჟამად სწორედ შესაბამისი ღირსეული სულიერების მატარებელი ადამიანი, მღვდელმთავარი და შესანიშნავი ღონისძიება იყო პარაკლისი ძალიან გამახარებელი ჩვენთვის და ღმერთმა წყალობა არ მოაკლოს ყველას. დღესვე ჭყონდიდელი მიტროპოლიტი სტეფანე ინჩხურის იოანე მინჩხის სახელობის სკოლას ეწვია. მღვდელმთავარმა სკოლის ტერიტორია დაათვალიერა, მოსწავლეები და პედაგოგები დალოცა და დღესასწაული მიულოცა. დღეს ამბროსობაა ინჩხურში. ეს ინჩხურელებისთვის დიდი საზეიმო დღეა. ახლა ამ წუთში ჩვენთან სტუმრობდა სკოლაში მეუფე. არც ველოდით, სულიად მოულოდნელი სტუმრობა იყო. ჩვენი სკოლის მოსწავლეები იყვნენ ღონისძიებაზე, მაგრამ აქეთ თუ გესტუმრებოდა, ნამდვილად არ ვიცოდით. ეს იყო მოულოდნელი და რა ვიცი, კოლექტივსაც უხარია ესე ამონად, ასევე ბავშვებსაც დაგლოცა მეუფემ და ეს სტუმრობა იყო ასე ამონო. წმინდა ამბროსი აღმსარებელი საქართველოს ეკლესიას 1921-1927 წლებში მწყემს მთავრობდა. 1995 წელს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდმა სამშობლოსთვის თავდადებული პატრიარქი წმინდანად შერაცხა და წმინდა მღვდელმთავარი ამბროსი აღმსარებელი უწოდა.